sad fotografi na hrvatsku apsušu svoj, znači neka fotograf, sad fotografi ne znači. Mišljeli vas aranđeve tavijen, sad čak u lepše svoj ambavim, baro se šen pasus gilu vaj gapšu, sad šen ugajerci uzdati, ormuci celi, ja vsak više hal da igrep da izmolne bi, zaro što je ostavit ću neba stojeve da uro, mogne da nekav šire bulje i se tam lepten racimo. Zan zimet, zimet ahi koje moje hla, aj čili se si gire, da zva ga nadgore, gospod za tretve zri sotro tornet, ასე მოხდა. მე უბრალოდ ადამიანები ყავს გადახებული, მე უკვე წაიშალენ, წავიდნენ. ესეთი დიდი კვალიც არ დატოვეს, რომ ხალხმა ის რა ადამიანები უნდა ცხოვრობდნენ. ისინი არ არიან იგივე მათ შორის მეგობრები რა თქმა უნდა. ყველაფერ ძალიან სევდიანი, იმიტომ დაერქვა მას, რომ წამებაც ქცეული წეკ, ეს წამებაც არის გარკვეულწილად. ადამიანები თავისუფლდება, ის იგივე არ ცხოვრობ ლაღა, და ეს გაცხებს, ეს წასული ვითრებს და შემდეგაც დაატარებს შენში და იგი ძალიან ცვლია. ისინი საკუთარ თავსაც სამოვნებებში საკუთარ თავს იმას რაც ფიქრობდი, აი რაღაცა რო ხდებოდა, ფიქრობდი ამაზე უარეს შეიძლება არ მოხდეს, არ შეიძლება რომ მოხდეს, მე რა ხდებოდა ამაზე უარეს იგივე და რაღაცას. საუკეთესო ადამიანი შეიძლება გაიზარდოს და დაბზენდეს, მაგრამ ერის გაზრდა და დაბზენება უფრთული პროცესია. ჩვენ ვართ ინფანტილურ მდგომარეობაში, გარკვეულწილად სტრესზე დავდივართ, ხო შავ. აუფენაზე ბევრი მოსულულეს დაიარეს ეს სტრესზე, დაუსებული იყვნენ იმით, რომ იგივე სახეები, იგივე ღელვარება, იგივე სიგიჟე, იგივე რაღაცა და იგივე ჩვენ გარკვეულწილად ვითომ კეპლით მიწას ერთსაძლიერს. ჩვენ არ კეპლით რა თქმა უნდა, მიდივართ, მაგრამ ეს წინსვლა არა ეს. ჩვენ შემოგვშავ ისტორიაში ძირითადად გაბარჯვებები, ზგორები, აი 12 საუკუნე ვერ გავსით, საუკუნეს ვერ გავსით, ეს უბრალოდ იმიტომ ხდება, რომ ჩვენ არ გვინდა გაუსწორო თვალი ეშმარიტება სინამდვილეს, რაც მოხდა, ცოტ აბსოლუტურ მითოლოგიურ სამყაროში. ადვილად ვაცხადებთ წაგებას, გამარჯვებას, იმიტომ რომ ჩვენ ხასიათში, ეროვნულ ხასიათში ზის ასეთი ტრიალი, ჩვენ ეროვნულ ხასიათში ზის, ვითომ და რაც მართლმადიდებლობა და იქვე მოთხოვნა, სასტიკი მოთხოვნა სამართლონ ამსხვრევს. ყველა ფოტო შავთეთრია, აი ეს ერთი ბებია, რომელიც ქოცხას რაღაცას ახატავს. აი ფერადი სურათია საკმაოდ უბადრუკი. მაგრამ შავთეთში უკვე სხვა მისტიკა აქვს. შავთეთს აქვს თავის ღირებულებები და ამ შემთხვევაში ფერადი სულ ზედმეტი იქნებოდა. სხვა არ არის პეიზაჟების ციგნი და ტურისტული გამოფენა რაღაც ხედების და რაღაცეებს. იქაც მოსაწყენია სხვა სულ ფერადი. ხა ყველა ის რომ ბალახი წვალია. კიდევ ხმ ის ხაზის გასმო ზოგჯერ არ შეიძლება. ჩემთან მიმართებაში ძალიან ხშირი კითხვაა, თქვა ვინ ვარ მე, რაღაც უნდათ რაღაც უჯერდი მოიგონო და უჯერში მე ჩავსვა. როგიყო ქართველი, უნდა იყო ასეთივე მოქნილი და იმასში რომ არ დავინახო ჭეშმარიტება და ასეთი მოქნილი მე არ ვარ. ისინი თქვა ქართულად ვერ გამოვიდგენდი. როიყო სომეხი, უნდა ენა ვიცოდე მაინც. ენის გარშემო საერთოდ არ მივაჩნდა რა არსებობს ეროვნების კონსულტაციას. ყველა თემი წვილი ბაზარებს გამოდის რომ მე ამიზეზით სომეხი ვიყო. უფრო რუსი შეიძლება ვიყო, მაგრამ რუსული მენტალობა მაინც არ აქვს, თუმცა რუსული რა ჩემი თავი ამ ენაზე დავამთავრე ეს ისიც. ეს მარგინალი. მარგინალი მოიხსენება ფრანსუაზის მარგინალი, ის ნიშნავს ლათინური და სიტყვას, ის ნიშნავს კიდეები, ამ ძირითადი წიგნის და ძირცაც წიგში ეს გერი წერს თავის რაღაცას, მე კიდევ წერ კიდეებს. მე არავინ არის კიდეებს, შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი რამები დავწერო. მე სულაც ნამდვილად ძალიან კარგი სურათი ეს არის პეიზაჟი. სადაც არის ორი მთავარი მომენტი, ერთი არის ხელუხლებელი გულება, სადაც აი მიდის ეს პირი და წინ დგას მაგიდა. მაგიდაზე არის რაღაც ნარჩენები, საჭმელი და რაღაც თაიგულები და რაღაც რაღაც ინიშნება. რა არის სინამდვილეში ადგილი, სადაც დაიღუპა ვიტალი დარასელია, ჩვენი სასიკადულო და აი კარგი ფეხბურთელი და გული დაგხვდა ყველას, ვისაც ფეხბურთსა და რაღაც კავშირი ჰქონდა და ეხლა ჯვარი დგას. 85 წელს ეს ჩემ მეუღლეა თამილა, რომელიც საერთოდ ფარაჟანთან არის დაკავშირებული, 85 წელს იყო გადაღებები ფიროსმანის არაბესკები, ფიროსმანის თემაზე, ასე ქვია, ვაუწოთი ამ ფილმს, ეს პატრაფშველი ფილმია, ფიროსმანის ბაჟო ფიროსმანთან თვითონაც მოხდა ამ დიდი ურთიერთობა, ბავშვები რა მიყვარს და მე ეს ასახვა ნახეთებს ამ გამოფენაზეც არის ეს ჩემი ერთობლივი მაინდსეტისთან ნამუშევარი ფიროსმანის ფერისცვალება. აი თვითონ არის ეს თულად ჩაცმულობა ფარაჟანის ხუდი ახურავს საშა იოსელაძის საშკარებს მას უწოდებდნენ, რომელიც 2012 წელს საფხაზეში დაიღუპა ჟურნალისტად. ასე გესევდა უკვე საშნელება აი ხარჯი. ალბერტ ივარიანი ჩვენი ხატვარი წავიდეს, ქალის ძვლებისაც ვერ ნახავდა ნასასვლელი. და არის აი ესეთ ეს ალკუბოში გადაღებული კოგოდები არიან, ეს აი ესეთ უცნაურად რაღაც აი უცნაურად ეს რაღაც აი ჯერ არ იყო ეს უბედურო ჯერ იყო რაღაც სხვა ქვეყანა იყო. და 98 წელს რომ მივალთ უკვე იწება დაუგონარი ეგრეთ წოდებული რუსულ მაგასაც ატომბას და სასტრიტ ეგრეთ წოდებული ეროვნული მოძრაობა, ეროვნული მოძრაობა ერთ საკუთარ არანაცვლებს. აი ეს დამარცხდებოდა განადგურება რეალურად, სამწუხაროდ ყველაფერი იშლებოდა. ეს და 99 წელს გადაღებული 6 საათზე სახამო 9 აპრილს სურათი, როდესაც ლექსი დაიწერა გოდი კინოს გადაუგიერთ საკუთრ მნიშვნელოვანი სურათი გამოვიდა, ასეთი სახე ხატის სურათი
თუ ფოტოგრაფის ცხოვრებაში თუ რამდენიმე სურათი ასეთი გამოდის, შეიძლება ჩათვალო, რა თქმა უნდა, რგი ცხოვრი არის. ეს ძალიან ძლიერი ხატვარია ჩვენი. შეიძლება ითქვას საქართველოს შვილი, რა თქმა უნდა, გაიდა ხაჩატური არის, რომელიც შარშან გარდაიცვალა. ხაჩარი დაკრძალული და იყო უნიჭერესი მხატვარი და ესეთი უცნაური ბედის ადამიანი, მარტოხელ ადამიანი ხატავდა. ძალიან ძვირად იყიდებოდა მისი ნამუშევრები. ალი გაგაჟებს არის გადაღებული 91 წელს. ეს არის არ არის კადრიდან, ფილმი კადრიდან, არც ცხოვრებიდან არის სწორედ. ეს დადგმული სურათია. რამდენიმე დადგმული სურათი აქვს სულ დადგმული სურათი რამდენიმეა სინამდვილეში. და ეს არის გოგი ქავთარაძე და მისი მეგობრები გონი მიშა ანთაძე იღებდნენ ფილმს ოქროს ობობა. Ну, ჯერ 91 წელს, ჯერ არ არის ბოლომ ჩვენი ახსასრული არ მოვიდა. ჯერ თბილისში არ გავარდა. ყია, მაგრამ დენტის სული უკვე იყო. და გარკვეულ წელს შეიძლება ამ დენტის სულმა მიბიძგა, რომ მე ავტომატი დავაჭერინე ხელში და რაღაცნაირად ასე სასაფლაოზე სხვაში გადაღებული ვაკი სასაფლაოზე და მე გაზეთში დაიბეჭდა, ცოტა ოპოზიციური გაზეთია, კარგად ოპოზიციური იყო ქართული ფილმაში, ინდორინდელი თავრობისადმი, ზოგიერთ გასახურდეს თავრობისადმი და აწნა მთელი ამბავი და დაგვიბარეს, ნუ მოკლეს. ძალიან მძიმეა, აი როგორც ეს ომი დაიწყო, ეს ბერეს გადამწვარი ქალაქია. მე რიცხება აფხაზეთი მხარეს უკვე ცოტა მოგვიანებით. და ეს არის ყველაფერი ძალიან სერიოზული ისტორია. რა ვიცი, მე მას ვერ ვიხსენებ ასე ადვილად და ასე უბრალოდ, ასე ვერ ვიწყებ. იტო რაღაცნაირად ეს ფოტოგრაფია რა გადამეღო. შეიძლება დავიწყებოდა, ხო, რაღაცას დავიწყებდი. ახლა ეს ბავშვები, აი ბიჭები არ მავიწყებდნენ. იტო რომ ჩავედი აფხაზეთში 93 წელს მარტში, ესენი მე მიცავდნენ. ხა წარმოიდგინე ბავშვები მე მიცავდნენ. ამ 4-დან ახლა რამდენია ცოცხალი მე არის სიგამბრის. მოკლული ხალხი რამძიმე სცენა რომელიც ასე ეყარნა ჩვენ წავედი დავიწყებდი, ისინი ასე ეგდნენ, ეს არის ჩვენი ტრევი არის რა შეთქოს, მაგრამ უკვე ტრევი არის, ეს არის ის რაც იყო ადრე ადამიანებმა და რაღაც თავის ფისტრაფები ჰქონდა და ვიღაცა კიდე სახში ელოდებოდა და მე ისინი შეყარეს ასე მანქანაში და სადაც დავარხეს საურდოელ ადგილას. და ესე დამთავრდა მათი ცხოვრება და უამრავი ადამიანის ცხოვრება ასე დამთავრებულა უაზროდ. აი მე მინდა ასეთი ძალიან სუბიექტური იმას გავაკეთებდი ციკს, სადაც უამრავ ადამიანს შეეძლო ეთქვა რომ ის ასე არ ყოფილა, მაგრამ მე მაინც დავწერდი იმას და ვაშვებდი იმას, რაც ნამდვილად ჩემი თვალით ნახე და არაფერს არ მოვიგონებდი და არაფერს არ დავლაპარაკებდი. თუმცა შეფასებები იქნებოდა სუბიექტური რა თქმა უნდა. ფოტოგრაფია სუბიექტური რამ არის? ესეთი ძალიან სუბიექტური, იმიტომ შეიძლება აი თქვა არ დაინახო. აი ვა ეს ხედავს სურათი, აი ტოვილების ზემოდან 91 წელს ივერიდან გადახრებული ტოვილი. აი რუს ასეთ სურათს გადაიღებ და გამოვაქვეყნებ ხარ ასეთი და უკვე შენ პოზიცია გაქვს, შენ ამბობ რომ ეს ხალხი არსებობს. შეიძლება ეს ხალხი არ დაინახო, იმ დროს გადაიღო ჩიტები რუს ხალხსვადან. დამაშიც იქნება პოზიციაში. არ შეიძლება ფოტოგრაფი იყოს ობიექტური. ხო აი ეს სურათი მაგონოს, მე ძალიან აი მანდრო არის თავო ადამიანი, გარკვეულწილად გამოსახულება ჩვენი ასეთი უთავო ცხოვრების და ჩემთვის ძალიან ისეთი მეტყველი სურათია. როგორც მეტყველი სურათის ბავშვზე ეგ მონაზვნების, რომელიც ეგ მანავის ეკლესიასთან მიდიან და ამყობენ ამ. ხომ ეხლა უკვე ვარ ესეთ გამოიყურები და შელესეს და რაღაც არის ფაში კიდე ძალიან ფოტოგენური იყო. ჩემთვის ეს არის საქართველო, ეს არის ცოტნე. ნაკაში რომ სიძულებული ხარ თურქეთში იცხოვროს და იქ მოღვაწეობს და იქ ასწავლის თურქებს თეატრალურ ხელოვნებას და აქ ვერ დახმობ და ეს არის მისი შვილიშვილი, რომელიც ასე უყურებ მომავალს და არის ის კიდე რაელი. ოზელცაც აი მერა ფელიოზიშვილი აქვს თავარი ფიგურა და საერთოდ მეგობრობ ამ ადამიანთან, ძალიან წარე ცხოვრების პატრონია, პრინციპში მისი ძირებია ცხინვალიდან, რეალურად ეს არის ტოლველი გამოგდებული და ეს მაინც დროს არის გადაღებული, სა ის თავის აი თავის ნერვულ განწყობას, თავის დაუგებრობას, ამ მიუღებლობას, ამ ჭეშმარიტების, რომელიც მის წინ იყო, რასაც გამოხატავს ასე პოეტურად. ეს 6 7 აი ჩვენი დიდებული ასე კი გარდება, რომელიც მოხდა სასვე მოიწავლე გაზი და სამი დღე ვერ დგებოდი ფეხზე. ეს ის უკვე შედეგი ამ მოწამვლის ჩემთვის. უკომენტაროდ გადავიდა ჩვენი პროცესი, ჩვენი ხელისუფალი პრო ტელევიზორში გადავიდა. აი უკომენტაროდ პრო სურათებია, რა ვიცი, მე გული ძაა შტაბშტავია მაინც მათ სახეები. აი ესეთი აი ჩვენი ადამიანები ყავს, ესეთ ლამაზი ბავშვებს თვალებს გიყურებენ ასე და ჩვენს ეს ბავშვები კიდე რა მომავალიანი თარავინაცი და უფროსევდიანი ხდები წასულის გამო. აწყოს გამო და მომავლის გამო. ხარა დარჩა, მაგრამ მე თქვენი არაფერი არ დაშე 60-ის მე მივედი არ მაქვს. მე 60-ში ვერ ვარ თუ მოხდები. გარწავს ორგანიზებული რელიგიის სიტუაცია რომელიცაა. ანუ ჩვენთან თუ ქვეყანაში რამე ხდება, სამწუხაროდ აწკურვის ერთ-ერთი კიდე საშუალება არის იგივე რელიგია. დღეში რა დღეშიც არის და ეს ხალხი ჩვენი რასაც წრეზე დაუდივართ. მე ძალიან აი გულით ვარ შეწუხებული საქართველოს ბედის გამო. აი ეს არის ეს ჩვენი ქვეყანა, ეს ჩვენი ბენვი, ლამაზი საქართველოს, რაც გინდა სიმღერები, რაც გინდა გააკეთოს.